ჩემი ქალაქია რა თქმა უნდა ჩემი ქალაქიცაა მე რა შენ ქალაქს ესე უთხილდები ეგ ჩემი საქმეა რა შენი საქმეა შენ და თქვენ მოისმინეთ ერთ წამი აგიარე თქვენ მაგის უფლე ცუდი საქციელი როა ვიცი ძმა მაგას რა თქმა უნდა აიოს არგი ვარო შენ დავწერინამდეგები თუ რა საკეთე ვერ მიხვდი პროსტა არ ვერაკები ლოგიკაში ანუ რა თემა ვერ მიხვდი ანუ ნაგავი რატო გადაყარი რაში დაგჭირდა ეგ ანი გოჩოფები და იყო. და ვიყურები ჩემთვის ტყვეები და 1.5 ნაგავი გადაყარე, რატო თქო გეკითხე. ანუ მაგისთვის ეხა ვალდებული არ ახარო ამიხსნა მაგას მე თქვი? ეგ ერთი, მარა იქიდან გამომდინარე რომ მეგობრული აქ აქაურია. და აქაურიო, თბილისელიო. თუ ისე გოგრაგებს რა. ანარად ეხ გამოცადე თუ წნარად მშვიდად და მეგობრულად დავილაპარაკებ და აგიხსნით მამა. ისე არ ვარ ვალდებული. არა, შენ ამე ჩემ არ ეხა აგრესია დაინახე? არა, არ სიამოვნებს, რომ შენ ეროვი ჩემ ცხოვრებაში. შენ როგორ ვიქნა მე ცხოვრებაში ვერ არ სიამოვნებს? არ სიამოვნებს. შენ ხა შეხედე. რა შეხედო? შენ თუ არ სიამოვნებს რაღაცა, მაგისთვის გვაქვს წესები, გვაქვს და კანონები, ვინც მაგ ევალება იმ ადამიანებს ვინც უნდა დაურეკო, ხა, დაურეკო. ვისო? დაურეკო. თუ რა არის თავაზობ მითხარი? რა შენ, შენ მოგიწნაო რა. ბიჭო, ერთი რასაც გეკითხები მე, რა? რაღაც ეგრე მომესხო რა. ჩვენ ახლა რანაირად გინდა რომ გაგლახო? პოსტო ეგ მითხარ. გამლახო? ხო, რანაირად გინდა რომ გაგლახო? ხელით გაგლახო, ფეხით გაგლახო, შენი ნაგვით გაგლახო? თუ პოლიციით გაგლახო. შენ სახელი და გვარი მითხარი ჯერ რომ გამონახო. შენ ინტრიგანი ხარ. რა ინტრიგანი? ცოტა წესურად ილაპარაკე. შენი დედა მოთხან ინტრიგანი. ბიჭო და გაგხევ შუაზე ახლა. მომისმინე ახლა გეტყვი. გასმეთქი ბიჭო, გაგხევ შუაზე. შენ სახელი და გვარი კი არა, ბოძში რომ ნაგავს დაგაკრებიებ ჩვენ პირი. მიდი განხია. ჩვენ პირი დაგაკრებიებ ნაგავს. ხელი გაწიე. ხელს კი არ გავწევ დაგალეხავ თავს. ხელი გაწიე, ხელი მომეხები. სახელი და გვარი. იდი ნახვი. რა იდი ნახვი შენ თვითონ ბიჭო რა, აბა. შენ ჩამო გინდა? თუ რა გინდა? შენ ჩამო? ნაგავ, იყარო შენ სახში ყარე, ნაგავ. შენ ბიჭო, სახელი და გვარი მითხარი შენ და მე რეიბლატავ. რა სახელი და გვარი? მე არ მომიახლოვდი, სახელი და გვარი მითხარი. მოგიტყნო გამზეს და დედის მუტელს მოგიტყნო. ალიშვი, მოდი ხო ერთ-ერთი მოდი შენ. შენ გამძლელ შევეცი შე ბოზიშვილო შენ. სახელი და გვარი მითხარი შენ დედას მოუტყნავ შენ, ნაბიჭობარო შენ. ჩემთე ამას დავატოი ხა. ვენი გამძლელი მოტყან ნახავთ ბიჭოა თქვენ ნაბოზრებო. შენი დედის მუტელი მოუტყა. ყლე არავის მოჭამო შენ ბოზიშვილო. სახელი და გვარი თქვი და გნახავ შენ ნაბიჭობარო. ჩვენში ბოზის დედა შევეცი შენ ყლეო. სახელი და გვარს რო არ იძახიან მაგაზე ვღადაო.